67 წლის თამაზ ჯავახიშვილის საჭირო მედიკამენტებს აფთიაქში მინიმუმ 50%-იანი ფასდაკლებით მიიღებს. პროგრამას, რომელიც 2017 წლიდან მოქმედებს, დღეიდან პარკინსონით და ეპილეფსიით დაავადებული პაციენტებით შეუერთდნენ. სანამ პენსიაში გავიდოდი, ცოტა ისე ძვირი წამლები იყო რაღაცა და როცა პენსიის შემდეგ ესე იგი პროგრამაში ჩავერთე, დამიწერე სამალი, რომელსაც რაღაც ის არის პროგრამა სპეციალური და იქ დაბარფასებს შევიდე მე ამწამდეს. სოციალურად დაუცველი პირები, რომელთა სარეიტინგო ქულა 100,000 არ აღემატება, მედიკამენტებს სიმბოლურ ფასად ერთ ლარად მიიღებენ. ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო პროგრამის მონაწილეებს შეღავათიან ფასებში 40-მდე მედიკამენტს თავაზობს. მოსახლეობის დანახარჯების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეგრეთ წოდებული ჯიბიდან გადასახადები ჯანდაცვის საჭიროებებისთვის, საყოველთაო ჯანდაცვის შემოღების შემდეგ მნიშვნელოვნად შემცირდა, თუმცა რჩება ისევ მაღალი 50%-ზე მეტი. აუცილებელი არის კიდე უფრო ინტენსიური საინფორმაციო აქტივობები იმისათვის, რომ მოსახლეობას სრული ინფორმაცია ქონდეს ამ შესაძლებლობების შესახებ. ეს არის ყველაზე ხშირად მოხმარებადი მედიკამენტები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ნოვანია ყველა მედიკამენტს აქვს ხარისხის სერტიფიკატი, რომელიც დადასტურებულია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის შეფასებით და ამდენად გარანტია იმისი, რომ ყველა მედიკამენტი, რომელიც ქსელში არსებობს ამ პროგრამის ფარგლებში, არის მაღალი ხარისხის და ეს მნიშვნელოვანია, რომ იცოდეს მომხმარებელმა. ქრონიკული დაავადებების მქონე მოქალაქეები ფასდაკლებით მთელი ქვეყნის მასშტაბით 118 აფთიაქში ისარგებლებენ. ექიმები პროგრამაში გატარებული სიახლეების ფონზე პაციენტების მიმართვიანობის ზრდას ვარაუდობენ. ქრონიკული დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობა ძალიან მაღალია. მკურნალობა, რა თქმა უნდა, პირველადი ჯანდაცვის პრიორიტეტია. უნდა მოხდეს ოჯახ ექიმების მიერ პაციენტების ინფორმირება. მე ვფიქრობ, რომ მოიმატებს მართული პაციენტების რაოდენობა, იმიტომ რომ ესეთი პაციენტები, თქვათ, რომლებიც აქვთ ქრონიკული დაავადებები, გაცილებით უფრო მართული იქნებიან მედიკამენტების, რა თქმა უნდა, მიღების შემთხვევაში. ჯანდაცვის სამინისტრო ქრონიკული დაავადებების მედიკამენტების უზრუნველყოფის პროგრამას 2 წელი ახორციელებს. უწყება მომავალ წელს პროგრამის გაფართოებასაც მუშაობს.